უკვე ისეთი ტექნოლოგიებია დამუშავების, რომ ეს სინთეტიკა ხშირ შემთხვევაში სუნთქავს და ზოგჯერ ძალიან ბევრად უფრო ძვირად ღირებულია ვიდრე ბუნებრივი. ვიდრე ბუნებრივი. იმიტომ რომ ტექნოლოგიურად ჭირდება გამოყვანა და მომზადება, კი ხო? ბატონო. თუმცა, რა თქმა უნდა, ფასი აქვს და საკმაოდ მაღალი ბუნებრივ პროდუქტ. ეს არის ბამბა, აბრეშუმი, ქაშმირი, შალი და მათი ერთმანეთთან სინთეზი. ძალიან ხშირ შემთხვევაში მომხმარებელს ეს მასალები არ უყვარს, იმიტომ რომ მალკუჭვადია. და მალფუჭებადი. მალფუჭებადია და კიდე რო იყიდი, იქეთ უნდა უპატრონო. ცალკე ის უნდა რა ცალკე სპეციალური დამუშავებელი უნდა, ცალკე მათ შორის შუალედი უნდა 5 სანტიმეტრი, რომ მეორე ტანსაცმელს არ შეეხოს, სპეციალური ტემპერატურა უნდა, ну, მოკლედ ძიძა უნდა, მერე სკოლაში უნდა წაიყვანო, მერე უნივერსიტეტში და მერე უნდა უპატრონო. კი. ძალიან, ესე იგი, ბევრს ითხოვს. ო, მართალია.